ვისაც ეკუთვნის ეგ ტერიტორია. მოვიდეს იმ პატრონმა და გაასუფთავოს. ქალაქ გურჯაანში 9 აპრილის ქუჩის მოსახლეობა ყოფილი პურკომბინატის აბალახებული ტერიტორიის გასუფთავებას და ადგილობრივი ხელისუფლების ყურადღებას ითხოვს. მიმდებარე ტერიტორიის მაცხოვრებლების თქმით, ქვეწარმავლების შიშით ფანჯარასაც კი ვერხსნიან. ნაწილი ამ ტერიტორიისა გაყიდულია, ნაწილი არის მუნიციპალიტეტის საკუთრება, ნაწილი არის ეკონომიკის სამინისტროს საკუთრება. დაგენებულია საკითხი ეკონომიკის სამინისტროს წინაშე, ეს გადმოიცეს მუნიციპალიტეტს, გახდეს მუნიციპალიტეტის საკუთრება და შემდგომში მოეწყოს ექსპორტული მოედნები და სკვერი, ანუ ეს დაპირება იყო და ძალაში რჩება. ეს წელს არ იქნება. ბოლო წელს არ იქნება. ალბათ ყველაზე უკეთეს შემთხვევაში მომავალ წელს.